მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლა ლატარიის პრინციპით და შევეკითხებით ტაროს. იქნებით ერთად. აი ნახეთ. მოდით აი ამ დასტას ცალკე გადავდებ მე და აი ეს დაიმახსოვრეთ ხო? აქედან რომელიმე. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე და მეათე. პირველი შეკითხვა იქნება. იქნებით ერთად. ერთად ყოფნის პერსპექტივა. ესე იგი, პირველი შეკითხვა იქნება. იქნებით ერთად, ერთად ყოფნის პერსპექტივა. მეორე შეკითხვას დავსვავ მერე. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. ისიც აი ესე ლატარიის პრინციპით. მე და მესამე შეკითხვა. შვილის სკოლის პერსპექტივა. რამდენად გაქვთ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ვიღებ სხვა დასტას და მანამდე აი თქვენ ჩაიფიქრეთ რომელიმე ჩაიფიქრეთ. გააკეთეთ კონცენტრაცია, გაამახვილეთ ყურადღება რომელიმეზე, რომლის მიმართაც უფრო მეტად მიგიწევთ გული. აი ესე ჩაიფიქრეთ. ეხლა ნახეთ. ეხლა მე აი ამ მეორე კლასიკური ტაროს დასტიდან ამოვიღებ თითო-თითო არკანს და დავალაგებ აი აქ. აი ესე. აბა ვნახოთ რა ინფორმაციას მალავს თითოეული არკანი თქვენთვის. იქნებით ერთად. აბა ვნახოთ პირველი რას გვეპასუხებს, რა ინფორმაციას მოგვცემს. იქნებით ერთად. აბა ვნახოთ. თქვენ ძლიერი ქალი ხართ ამ ურთიერთობაში და თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა დაიკავოთ. ასე ვთქვათ, უფრო დააკავოთ ეს მამაკაცი თქვენთან. ხო, ხვდებით, რასაც ვამბობ. მეორე პასუხი. იქნებით ერთად. აბა ვნახოთ. სავარაუდოდ პასუხი არის უარყოფითი. მესამე. იქნებით ერთად. პერსპექტივა. აქაც უარყოფითია პასუხი. მეოთხე. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქაც უარყოფითია პასუხი. მეხუთე. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქაც უარყოფითია პასუხი. შემდეგ. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქაც ოცნების დონეზე მხოლოდ. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქაც თქვენი ცრემლები და დარდი ჩანს. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ არის პერსპექტივა, რომ ერთად იყოთ. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ საეჭვოა თქვენი ერთად ყოფნა. ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ არის შანსი, ბოლოში არის შანსი, დიდი შანსია თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ხო, აი ესეთი იყო პასუხი. ხო, შემდეგი შეკითხვა.
შემდეგი შეკითხვა ასეთია: მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. როგორია? ესე მისი ფიქრები და გრძნობები. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ არის პოზიტიური, ისეთი როგორც გინდათ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ საეჭოა, არ არის სანდო. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ სანდოა ეს პიროვნება, მას უნდი ხართ, აქვს სურვილი, აქვს გრძნობები. მისი ფიქრები და სურვილი თქვენს მიმართ, მასაც აქვს სურვილი და გრძნობები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ, აქ საეჭოა რაღაც ურთიერთობა. აი აქ ბოლოში. მისი ფიქრები და სურვილი თქვენს მიმართ, აქაც საეჭოა თქვენი მისი ფიქრები და გრძნობები, რომ პოზიტიური იყოს თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ, მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ, აი აქ ცოტა ფრთხილად უნდა იყოთ. მას მისი ფიქრები და გრძნობები შეიძლება იყოს თქვენს მიმართ, მაგრამ გააჩნია ხო ფიქრებსაც და გრძნობებსაც. თუ მას რაღაცა ცხოველური ჟინი ამოძრავებს თქვენს მიმართ, ასეთი გრძნობა არ გინდათ და არ გჭირდებათ ხო ესია? რამდენადაც ის შეპყრობილია აი ამ რაღაცა უარყოფითი ენერგიებით, ხო გესმით? და ამიტომ ფრთხილად იყავით ამ პიროვნებასთან. ასეთი პიროვნების ფიქრი და გრძნობები ცოტა საფრთხილოა. შემდეგ: მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და გრძნობები. მისი ფიქრები და გრძნობები არის უფრო ხორციელ დონეზე თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. არის ფიქრები და გრძნობები მისგან თქვენს მიმართ. დიახაც არის. და სამყაროს თანადგომაც გაქვთ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ ის მხოლოდ როგორც გართობას ისე უყურებს ამ ურთიერთობას. აი ესეთი იყო პასუხი აი ამ მეორე შეკითხვაზედაც. და დაგვრჩა მესამე შეკითხვა. ეს არის შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ უკვე, ხო? ხო. ესე იგი, პირველ ვარიანტში, რომელიც ჩაიფიქრეთ, ის მოქმედებს მესამე ვარიანტზედაც, ხო ხვდებით? შემდეგ მესამე შეკითხვა: შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. აბა ვნახოთ, კაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის შვილის სკოლის პერსპექტივასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. ეს ვიდეო არის აქტუალური ყოველთვის. ერთი წლის მერეც, მე ორი წლის მერეც, 10 წლის მერეც, გესმით? როცა ნახავს ნახველი, მაშინ არის აქტუალური. ამას არ აქვს მნიშვნელობა ახალი დადებულია თუ არა. მესამე შეკითხვა: შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. აბა ვნახოთ. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან.
შვილის სკოლის პერსპექტივა დიდია ჩაფიქრებულ მამაკაცთან და ამავე დროს ეს შესანიშნავი მეუღლე იქნება. მეუღლე თუ არა შესანიშნავი საყვარელი და უფრო მეუღლეთ მოიაზრება ეს მამაკაცი. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან დიდია. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან ასევე დიდია. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან აი აქ ცოტა საეჭოა, მაგრამ აქაც არის პერსპექტივა. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან აქ ნაკლებია, ჯერ ამაზე ლაპარაკი ადრეა. შვილის სკოლის პერსპექტივა მამაკაცთან ჩაფიქრებულ მამაკაცთან ნაკლებია. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. ხო, ეხლა ნახეთ ეს როგორი სიტუაცია, როგორც სამყარო ჩათვლის საჭიროთ, როგორც იმსახურებთ სამყაროს წინაში, აი ესე იქნება. აბა ვნახოთ, ცალკე შევეკითხოთ, იმიტომ რომ აქ არის დაფარული ინფორმაცია. აბა ვნახოთ, შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. დიახ, არის პერსპექტივა. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან. აქ ცოტა ამ ეტაპზე ამაზე ლაპარაკი ზედმეტია. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან ნაკლებია. შვილის სკოლის პერსპექტივა ჩაფიქრებულ მამაკაცთან აქაც არ არის. აი ამ ბოლო ორში არ არის შვილის სკოლის პერსპექტივა. ხო, აი ესეთი იყო მესამე შეკითხვაზე, ეს ლატარიული ტიპის, ლატარის ტიპის პასუხები. ღმერთ მაქნას ყველას, გეყოლოთ შვილები, საყვარელი, ოჯახი და ასე შემდეგ. როგორც თქვენ გულს გაეხარდება, ისე რომ იყოს. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ლატარის პრინციპით. იმედი აქვს მაყოფილი ხართ პასუხებით. ვიდეოს აქვს განუსაზღვრელი დრო თავისი აქტუალობის, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ უყუროთ და დასვათ შეკითხვები და ამოირჩიოთ რომელიც გინდათ და მიიღოთ შესაბამისი პასუხი. ასე დამგვარად ჩვენი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, ეს ერთგვარი მადლიერების ჟესტი იქნება თქვენი მხრიდან გამოხატული ტაროს მიმართ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშვით აი ესეთი მსგავსი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599777483. შეგიძლიათ მომმართოთ WhatsApp-ის ანუ Viber-ის აპლიკაციებით და გავშალოთ თქვენთვის ონლაინში ასეთ პერსონალურად ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი, ინფორმაციის მომწოდებელი, ასე ვთქვათ. ხო, ეს იყო სულ ინფორმაცია ტაროდან და ჩემგან. გისურვებთ ყველაფერს კარგს. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა ქონოდეთ.